კაია 24 წელი. ძალიან მიყვარს ფოტოგადაღებები. სურს წარმატებას მივახციო სამოდელო საქმიანობაში. ასევე ვოცნებ მიმოგზაურო რაც შეიძლება ბევრ ქვეყანაში. მე ვარ მარიამ ჭუბაბრია 18 წლის ქალაქ თბილისიდან სწავლობ საერთაშორისო ურთიერთობის ფაკულტეტზე მინდა ვიყო წარმატებული ჩემს პროფესიაში და მოდის სფეროში ვარ ლიკა ბიჭიაშვილი 17 წლის ქალაქ თბილისიდან სწავლობ თბილისის დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში მინდა გამოვიდე პროფესიონალი ინგლისური სპეციალისტი მინდა მივახციო წარმატება ცხოვრებაში კერძოდ უცხოენების სფეროში. ვცეკვა ანსა ბერისიონში და მინდა პროფესიონალი მოცეკვავე გავხდე. მარი ნიკოლეიშვილი 19 წლის თბილისიდან. სწავლობ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში ბიზნეს ადმინისტრაციის ფაკულტეტზე. მიყვარს მეგობრებთან ერთად გართობა და შოპინგი. ჩემი ოცნებაა ვიმოგზაურო სოფიოს გარშემო. სულს გავხდე წარმატებული მოდელი. ანი დადუნაძე 17 წლის ქალაქ თბილისიდან. მიყვარს მეგობრებთან ერთად ყოფნა, მოგზაურობა და უცხოენების შესწავლა. ფლობ რუსულს, ინგლისურს, ბულგარულს და ვაპირებ ფრანგული სწავლას. მომავალში მსურს გავხდე იურისტი. მე ვარ ნატა ვახტაძე 19 წლის საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტი. ძალიან მიყვარს მეგობრებთან ერთად გართობა, ცეკვა და შოპინგი. მე ვარ ანა ონიანი 22 წლის თბილისიდან. პროფესიით ვარ პროვიზორი და მუშაობ ფარმაცევტულ კომპანიაში. ძალიან მიყვარს ცეკვა, კითხვა, მუსიკის მოსმენა, ფოტოების გადაღება. სურს ვიყო წარმატებული ჩემს საქმეში და ვფიქრობ ეს კონკურსი დამეხმარება მიზნის მიღწევაში. მე ვარ ნინი ჯგუთაშვილი 17 წლის თბილისიდან. მიყვარს საკუთარი პროფესია. სურს ვიყო წარმატებული ჟურნალისტი და მოდელი. სოფია სამიძე 18 წლის ქალაქ გორიდან. სწავლობ ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეკონომიკის ფაკულტეტზე. ძალიან მიყვარს სურვა, ცეკვა და ფილმების ყურება. მე ვარ ნოცა მიქელაძე 18 წლის ქალაქ ბორჯომიდან. ვარ მომავალი დიზაინერი. მიყვარს ხატვა, ხელოვნება, ქარგვა. სურს გავხდე ცნობილი დიზაინერი. ფიქრობ, რომ ეს კონკურსი დამეხმარება მიზნების განხორციელებაში. მე ვარ ნინო კომარელი 17 წლის ქალაქ რუსთავიდან. მომავალში ვაპირებ დავეუფლო ჟურნალისტის პროფესიას. მაინტერესებს მოდის სფერო, მინდა ვიყო ბედნიერი და წარმატებული. მე ვარ მარი მამრიკიშვილი 20 წლის ქალაქ ქუთაისიდან. სწავლობ თბილისში სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. მიყვარს მეგობრებთან ერთად დროის გატარება, დეტექტივების კითხვა და ჩინაური ცხოველები, განსაკუთრებით ძაღლები. სურს გავხდე წარმატებული ექიმი და გავხსნა საკუთარი კლინიკა. ასევე წარმატებას მივახციო სამოდელო სფეროშიც. ჩემი ოცნებაა ჩავწერო საკუთარი მუსიკალური კლიპი. მე ვარ ანი ესაკია 18 წლის ქალაქ თბილისიდან. ვარ ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტი. ძალიან მიყვარს ცურვა, ცეკვა, მეგობრებთან ერთად გართობა. ჩემი სურვილია მიმოგზაურო ბევრ ქვეყანაში. მე ვარ ნათია კაჭაროვა 17 წლის თბილისიდან. ძალიან მიყვარს ცურვა, სურათების გადაღება და პატარა ბავშვებთან ურთიერთობა. მე ვარ სოფო ქავთარაძე, ვარ 19 წლის. ამჟამად მეუფლები უცხოენებს. ძალიან მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, ასევე ხატვა, წიგნების კითხვა, მუსიკა და ცეკვა. ანი ბუბაშვილი 17 წლის ქალაქ თბილისიდან. მიყვარს მუსიკა, კინო და მხატვრული ლიტერატურა. ვოცნებ ვიმოგზაურო სოფლიოს გარშემო და ნახო ყველა ღირსშესანიშნაობა. სულს გავხდე წარმატებული პიროვნება და ვიყო ჩემი საქმის პროფესიონალი. ლანა გაბაშვილი 17 წლის თბილისიდან. მიყვარს სურათების გადაღება და ჩანახატების გაკეთება. ვოცნებობ ნახო სოფლიოს ყველა ღირსშესანიშნაობა. მინდა ვიყო წარმატებული იურისტი. კეთი ისიანი 17 წლის ქალაქ ბოლნისიდან. ვარ სტუდენტი, სწავლობ IB ევროკავკასიურ ინსტიტუტში ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე. მიყვარს ცურვა და ფრენბურთის თამაში. სურს გავხდე პროფესიონალი ჟურნალისტი და ცნობილი მოდელი. მე ვარ ნინო დარახოიძე 24 წლის, ვარ პროფესიონალი მოცეკვავე და თეატრალური უნივერსიტეტის პედაგოგი. აგრეთვე ქორეოგრაფიულ ანსამბლ არმაზის ხელმძღვანელი. ძალიან მიყვარს მანქანები და რალი, მიტაცებს კითხვა და კლასიკური მუსიკა.
ოცნებობ გავხდე წარმატებული მსახიობი. ხატია საგინაძე 18 წლის ბათუმიდან. სწავლობ აგრარულ უნივერსიტეტში. ვარ მომავალი ეკოლოგისტი. მიყვარს მოგზაურობა, ცურვა, შოპინგი. მოცნებო ვიმოგზაურო ბორა-ბორაზე. სურს ამ კონკურსმა მომიპოვოს წარმატება. თამარი ჟამაძე 19 წლის ქალაქ ქუთაისიდან. სწავლობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა და ხელოვნებათა ფაკულტეტზე. ვეუფლები ინგლისურ და ფრანგულ ენებს. ჩემი სურვილია NBA-ს მატჩზე დასწრება. ანიც კრიალაშვილი 20 წლის, ქალაქ თბილისიდან. მუშაობ VIP სალონ ნატალიში მენეჯერის თანამდებობაზე. მინდა ვიყო წარმატებული და ბედნიერი ადამიანი.